რუსული კაპიტალი და რუსული კავშირები ქართულ ბიზნესში. Როგორ არის წარმოუდგენელი რუსული კაპიტალი საქართველოს ენერგეტიკაში და რამდენად არის დამოკიდებული საქართველო-რუსულ ნავთობზე და გაზზე? IDFI USA-თან ერთად ახალი კვლევა გამოაქვეყნა, რომელშიც ყველა ის კომპანია მოხვდა, რომლის მფლობელთა შორისაც რუსული სახელმწიფო კომპანიები არიან, ან ფლობენ წილს, ისინი, ვინც საქართველოსთან ერთად რუსეთის მოქალაქეობასაც ფლობენ. Კვლევის ავტორები აღნიშნავენ, რომ კრემლი უკვე დიდი ხანია საკუთარ საგარეო და საშინაო პოლიტიკაში კორუფციისა და ფულის დინების ინსტრუმენტალიზაციას ეწევა. Კვლევის მთავარ მიგნებებზე სიუჟეტი უნდა ვნახოთ, რომელიც გუშინდელი პრეზენტაციის ამბებზე, ანუკა ჯოხაძემ მოამზადა და შემდეგ უკვე სტუმართან ერთად გავაგრძელებ საუბარს. Rusuli capitali საქართველოში და ქვეყნის დამოკიდებულება ჩრდილოელ მეზობელზე სტრატეგიულ სექტორებში. Ეს იყო თემა, რომელზეც ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტმა IDFI Zinc Network-თან ერთად კვლევა ჩაატარა და შედეგები საზოგადოებას წარუდგინა. Ერთ-ერთი მთავარი მიგინება, რაზეც ანალიტიკოსები საუბრობენ, საქართველოს ბაზარზე რუსეთიდან გაზრდილი ნავთობის იმპორტია, რომელიც განსაკუთრებით შესამჩნევი ბოლო თვეების განმავლობაში გახდა. 2022 წლის მონაცემებით მიმდინარე წლის ივნისში საქართველოში რუსეთიდან 5% მეტი მოცულობის საწოვი შემოვიდა ვიდრე მიმდინარე წლის მაისში. ჯამურად კი იმპორტის მოცულობაში 33% სწორედ რუსულ ნავთობზე მოდის. Როგორც ცნობილია, იმპორტირებული რუსული საწოვის მოცულობის ზრდა დაბალ ფასს უკავშირდება. ყველა დიდი ნავთობგასამართ კომპანია გარდა რომ პეტროლისა, 5 დიდი კომპანიიდან რომ პეტროლის გარდა 4 იღებს საწვავს, ყიდულობს საწვავს რუსეთისგან. ყველაზე დიდი ესეთი მსხვილი და ხელშესახების ზრდა სწორედ ნავთობის სექტორში გვაქვს, ამიტომ შეგვიძლია ამაზე გავაკეთოთ აქცენტი. რა თქმა უნდა, ომის პერიოდს ემთხვევა ეს ზრდა და ცალსახად კომპანიები, რომლებსაც შემოაქვთ ბენზინი, ამბობენ, რომ ფასით არის ეს განპირობებული. IDFI-ის ცნობით საყურადღებოა სახელმწიფო შესყიდვებში რუსული კომპანიების აქტიური მონაწილეობაც და მათთან ხელშეკრულებების გაფორმების სიხშირეც. Არასამთავრობო ორგანიზაციის ინფორმაციით, ბოლო 12 წლის განმავლობაში სახელმწიფო უწყებებმა გამარტივებული შესყიდვის გზით 200 მილიონი ლარის ხელშეკრულებები რუსულ კომპანია ლუკოილთან გააფორმეს. მათი თქმით, ნავთობ იმპორტიორებთან გაფორმებული ხელშეკრულებების წილით რუსული წარმომავლობის კომპანია ერთ-ერთ ლიდერულ პოზიციაზეა. ლუკოილთან დაკავშირებით გვაქვს ასევე კვლევაში ეს ინფორმაციაც, გამარტივებული შესყიდვების გზით საწვავის შესყიდვა ხდება ლუკოილისგან და დაახლოებით 3000-მდე კონტრაქტი დავთვალეთ ჩვენ ბოლო წლების განმავლობაში, რომელიც გაფორმებულია ამ კომპანიასთან. Კვლევის მიგინებებს შორისაა საქართველოს ენერგო დამოკიდებულება რუსეთზე და რუსული კაპიტალის წილი ენერგო კომპანიებში. Როგორც IDFI-ის ანალიტიკოსები გუყობიან ამ კუთხით, ბოლო წლებში დამოკიდებულების ზრდა არ ფიქსირდება, თუმცა არსებული მდგომარეობის გათვალისწინებით რისკები მაინც მზარდია. სტატისტიკას თუ ჩავხედავთ, ხელისუფლების კონტროლირებად ტერიტორიაზე რუსეთიდან შემოსული ელექტროენერგიის წილი საერთო იმპორტულ ელექტროენერგიაში არის 25%. დანარჩენი კი აზერბაიჯანსა და თურქეთზე მოდის. Კვლევის ავტორები აღნიშნავენ, რომ საყურადღებოა რუსული კაპიტალის კვალი საქართველოში ოპერირებად ენერგო კომპანიებში და მათ შორისაა მაგალითად თელასი. Ძირითადი მიგნებები, რაც გამოიკვეთა ელექტროენერგიის სექტორში, პრინციპში დიდი ცვლილებები არ გვაქვს, რაც 2015 წლის კვლევაში იყო. Ფაქტობრივად იგივე მოცემულობა. ცხადია, არის გარკვეული პრობლემები, მათ შორის ენგურჰესის მართვის საკითხი, რომელთან დაკავშირებითაც ინფორმაცია არ გვაქვს. თელასის кейსი ან მაგალითი რო განვიხილოთ, ინტერაო, რომელიც არის რუსული კომპანია და ფლობს თბილისის მთავარ ენერგო განმანაწილებელ კომპანიას, ვიცით რომ რუსული ინტერაო და მისი სამომთვალყურეო საბჭო წევრები არიან დასანქცირებულები და აი ამ კუთხითაც არის კვლევის არსი, რომ განვიხილოთ რა რისკები შეიძლება არსებობდეს საქართველოში პოტენციური სანქციების კუთხით, იმიტომ რომ ვიცით რომ ინტერაო ფლობს ძალიან მნიშვნელოვან სტრატეგიულად მნიშვნელოვან კომპანიებს საქართველოში. Რისკებზე საუბრობენ ეკონომისტები, რომლებიც ბოლო წლების განმავლობაში რუსეთზე დამოკიდებულების შემცირების არაერთ რეკომენდაციას გასცემენ. თუმცა რამდენად დგამს სახელმწიფო შესაბამის ნაბიჯებს, ეს უკვე სხვა საკითხია. ICT-ის კვლევით ცენტრის წამყვანი ეკონომისტი გიორგი პაპავა აცხადებს, რომ სახელმწიფოს მხრიდან ამ კუთხით რამდენიმე მნიშვნელოვანი ნაბიჯია გადასადგამი. პაპავას თქმით, პირველ რიგში მნიშვნელოვანია გამჭვირვალობისა და ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობის გაზრდა, იმისთვის რომ ყველა მიცოდეს, რა წარმომავლობის პროდუქტზე აკეთებს მისი შეძენისას არჩევანს. ასევე
economisti ambobs, rom sahelmtsipam khoqaneshi konkurentuli garemos chamoqalebebas unda sheuqqos kheli. Misi ganmartebit unda shemtsirdes gamartebebuli shesqitobis tsilits, sadats rogorc chans rusuli kompaniebistvis sahelmtsipos karikhili aqs. Papava ganmartavs rom tu am kutqit nabijebis gadadgma ar daiqeba khoqnis ekonomikuri ganvitareba shepherxteba. Mtavari riski ari ekonomikuri ganvitarebis mimart arsebuli riskebi ikive tvkat khedavt magalitsa soplis meuneobis tarks ramdenad daartqo tvkat arsebulma vitareba amito gzelvadian perspektivashi rats upro naklebat iknebit mijaqulit chven rusul bazarze mit upro srapat sheozrebt ganvitarebas chven tu ekonomikur komponents gavazlierebt da interes kveqanashi investitsiebi ikneba es ajaro shestrebshi monatsileoba ikneba ubralot operireba ikneba importi ikneba tu asishe ikive eksportuli bazrebi es ari albat qvelaze mtavari rats sakhelmsepo unda gaaketos tsxadia shemdeg upro rodesats magalitad gamartebul shesqidobs an eset forumis ulaparakobt ak shedarebit martivi an aklebi gamartebebul shesqidobs tu chaatari mit upro konkurentuli garemog ekneba da upro meti shansi ekneba ikive ara rusul kapitals monatsileoba miigos eset shechiprebebshi. Kide verti natsili romelis IDFI-s mklevarebis sagani gaxda bunebrivi airia sakstatis informatsiit 2021 cels rusul gazshi gadaxteli tankhis tselis srul importerebul bunebrivi airshi gadaxteli tankhis 22% iqo. Forbes-ის მონაცემებზე დაყრდნობით IDFI კვლევაში აღნიშნავს, რომ 2021 წელს 20 წლის შედარებით რუსულ გაზზე გადახდილი თანხა გაორმაგებულია, ხოლო რაც შეეხება 2022 წლის პირველი 6 თვის მონაცემებს, რუსულ გაზში გადახდილი თანხის წილი ამ შემთხვევაში 14.6%-ია. IDFI-ის კვლევის პრეზენტაცია, რომელიც საქართველოს ენერგო დამოუკიდებლობას, ნავთობისა და გაზის ბაზარზე არსებულ ვითარებას ეხებოდა, რამდენიმე მიმართულებას მოიცავს, რომელთან დაკავშირებითაც ტენდენციებს თავს საქმიანი მაყურებელი თანმიმდევრულად ეცნობა ხოლმე ჩვენს ეთერებში და ჩვენს ვებგვერდზე. ერთ დოკუმენტში თავმოყრილ მთავარ მიგნებებზე კი სტუმართანთან უნდა ვისაუბროთ. კვლევის თანაავტორი მარიამ გოგიაშვილი, IDFI-ის ანალიტიკოსია საქმიანი სტუდიაში. მარიამ, მოგესალმებით, მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მონაცემები თითქოს ახალი არ არის, ამ ყველაფერთან დაკავშირებით ინფორმირებული ვართ ნაწილობრივ, მაგრამ ერთად თამოყრილი გარკვეულ სურათს იძლევა და თქვენგან სწორედ ამ ნაწილზე მინდა გავამახვილო ყურადღება. საერთო ჯამში ეკონომიკაში რა მასშტაბის წილი აქვს რუსულ გავლენას და იმ კომპანიებს, რომლებზეც სიუჟეტში ამკაცაობთ? Პირველ რიგში გეტყვით, რომ ეს კვლევა, რომელიც გამოგვაქვეყნეთ გუშინ, არის ერთი ნაწილი კვლევების სერიის, რომელსაც ჰქვია რუსული კაპიტალი ქართულ ბიზნესში. ერთი კვლევა უკვე იყო გასულ წლის დასაწყისში და კიდევ გრძელდება ეს, რაც ნიშნავს იმას, რომ ვცდილობთ მაქსიმალურად ყველა სექტორი მოვიცვათ, რათა საბოლოო დოკუმენტში, სადაც მართლა ყველაფერს თავს მოუყრით, ყველა სექტორს მეტად ხილვადი იყოს, რამდენად არის ეს დამოკიდებულება გაზრდილი ბოლო წლების განმავლობაში. სწორედ ეს არის ჩვენი მიზანი. ამ შემთხვევაში ენერგო სექტორი იყო ჩვენი ფოკუსის სფერო და რეალურად, როგორც სიუჟეტშიც ვნახეთ, განსაკუთრებული ცვლილებები გარდა ნავთობისა არსად არ შეინიშნება. ნავთობთან დაკავშირებით გაცხადებული და ღია პოლიტიკა არის, მათ შორის მოწოდების დონეზე, რომ შედარებით იაფი საწვევი შემოიტანონ და დღეს ბაზარი აჩვენებს, რომ ურალსის ნავთობი არის უფრო იაფი და შესაბამისად კომპანიების მხრიდანაც არჩევანი კეთდება ამაზე. დიახ, ჩვენ გვქონდა კომუნიკაცია ასევე კომპანიებთანაც, გვინდოდა უფრო სწორედ მათი მოსაზრებას გაგვეგო, რატომ გაიზარდა რუსული ბენზინის იმპორტი. რა თქმა უნდა, ეს ვიცოდით მათი მედიასთან კომუნიკაციიდან, თუმცა მაინც კვლევისთვის უფრო სიღრმისეული პასუხები გვაინტერესებდა, თუმცა სამწუხაროდ ვერ მივიღეთ მათგან გამოხმაურებას. ავარაუდოთ, პრემიერისგან იყო მოწოდება ამ თემასთან დაკავშირებით და არაერთი გამოხმაურებული მათი მოსაზრებით ვიმსჯელეთ, რომ ფასით არის გამპირობებული სწორედ მათი გადაწყვეტილება. ასევე საინტერესოა, რომ აგვისტოს თვეში კონკურენციის აგენტომაც გამოაქვეყნა კვლევა საწვავის ფასთან დაკავშირებით, სადაც ასევე აღნიშნულია, რომ ფასი არის სწორედ ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი, რატომაც რუსულ საწვავზე უფრო მეტად გადაერთო ქართული ბაზარი. თუმცა აქ მნიშვნელოვანი იყო ის აღნიშნვა, რაც გააკეთა სააგენტომ, მიუხედავად იმისა, რომ ბევრად იაფად ყიდულობს კომპანია ბენზინს რუსეთში, საბოლოო მყიდველომდე საქართველოში მაინც იმ ფასად მიდის ეს საწვავი, რა ფასადაც ვთქვათ ევროპული საწვავი მივიდოდა. შესაბამისად, საბოლოო მყიდველისთვის ამას, როგორც ჩანს,
დიდად თუმცა გაშვებითარება ამ ნაწილში ფასებთან მიმართებით ბოლო თვეებში მნიშვნელოვნად არის შეცვლილი. აი ნავთობი სხვა დანარჩენთან შედარებით ძალიან განსხვავებული პროდუქტი არის, რომელზეც თქვათ შეძენის მხრივ არჩევანს კომპანიები რაღაცა კრიტერიუმით აკეთებენ, შესაძლოა მათ შორის მომხმარებლისთვის ზოგისთვის მისაღები და ზოგისთვის მიუღებელი იყოს ეს გადაწყვეტილება ფასიდან გამომდინარე, ვის შეუძლია გადაიხადოს და ვისთვის პრიორიტეტი მისი ღირებულება არის. Magram sva companiile pentru a găsi rețete alternative, modzebne, să cartul să recurți să hamți poți da își mămchmarebel, sușualot, dar în găuțiul de băi, dar bune brui monopoliste bici aici leba domeniul. Răgan scuva bari, așa cum toate bazarze ră răsurat zgâț să lăsim, dar în autobi xal și aici leba igido uralcian WTI, magastan da găsi rețete, când îți poți leba să mergi pe companie, de ce ეს გავლენა ალბათ უფრო კი რა თქმა უნდა თქვათ გუნებრივი აირის და ელექტროენერგიის შემთხვევაში მომხმარებელსაც არ აქვს ეს არჩევანი რეალურად ამ ბაზრებზე რადიკალური ცვლილება უფრო შეგვიძლია ალბათ ელექტროენერგიაზე ვისაუბროთ იმიტომ რომ გასთან დაკავშირებით მონაცემები საკმაოდ მწირია რაც საჯაროდ ხელმისაწვდომია და დასკვნების გაკეთება კვლევაშიც საკმაოდ გაგვიჭირდა ამიტომ უფრო ზოგადი მიმოხილვა არის გაკეთებული ამასაც მოგვიანებით გეტყვით რა პრობლემები შეგვექმნა ამ კვლევის მიმდინარეობისას რა შეეხება ელექტროენერგიას Acas principii vizit răzghteba problemuri aristore din teraos chartuoba cartul energo sistemașe mătșoris teuasi romelțaris ertertu galaze didi companie dat pilișii pacto privat mtliena de energo canadzile ba modis teuasse misim probeli aris rusuli companie din terao aseve mișnovania sacrus energo romelzet aseve ormuzdați procente zile taurobisari ormuzdați procente rusuli companii, ეს კომპანია აკონტროლებს ენერგოგადამცემ ხაზებს, როგორც იმპორტირებული ელექტროენერგიის, ასევე შიდა მიმოცვლისაც, ეს გულისხმობს იმპორტირებულს არამხოლოდ რუსეთიდან, არამედ აზერბაიჯანიდან, თურქეთიდან იმპორტირებული ელექტროენერგიისა, შესაბამისად უსაფრთხოების კუთხით შეიძლება ეს კომპანია საკმაოდ პრობლემური იყოს. Ასევე ინტერაოს მფლობელობაში არის თელასის გარდა храм ჰესი 1 храм ჰესი 2 ელექტროსადგურები და ცხადია რომ ამ მიმართულებით ჩვენ უფრო უშუალოდ რამდენად უსაფრთხოების კუთხით დაცვა შეიძლება იყოს საქართველოს გარკვეული ვთქვათ პრობლემების შემთხვევაში. აი ამ მიგნებებიდან და იმ ინფორმაციიდან რაც ხელმისაწვდომია და ამით მინდა რომ შევაჯამოთ და ბუნებრივ აირზეც უნდა კითხოთ ანუ მონაცემები ერთის ხრო არის საჯარო მათ შორის საქმიანი საზოგადოება იცნობს ჩვენს მიერ გავრცელებულ ვთქვათ მონაცემებსაც რომელსაც ვცდილობთ ჩვენც რომ დავეციოთ ხოლმე და მოდივ რეჟიმში გავაახლოთ ინფორმაცია რაც ხელმისაწვდომი არის, მაგრამ არის თუ არა ისეთი მიმართულებები, რასთან დაკავშირებითაც საჯაროობის ნაკლებობა ჩდება და ნუ ბუნებრივ აირთან დაკავშირებით გაზის შეძენაზე წლების წინ რამდენიმე წლიანი კონტრაქტი როცა გაფორმდა მისი გასაჯაროების არ გასაჯაროების უფრო სწორად არგუმენტები სახელმწიფოს მხრიდან განსხვავებული იყო დასახელებული და ჯერჯობით არც ვიცით სრულად რა მოცულობის ბუნებრივ აირის შესყიდვაზე ან საფასურად ნატურით მიღებაზე არის საუბარი. კი, გაზი არის ფაქტობრივად ყველაზე დახურული იმ სექტორებს შორის, რაც აქამდე განვიხილეთ. რეალურად ინფორმაცია, რაც საქსტატიდან გამოვითხოვეთ, ამ ინფორმაციაზე დაყრდნობით გვაქვს სხვა დანარჩენი სექტორებიც განხილული. სამწუხაროდ საქსტატს არ აქვს უფლება, რომ მოგვაწოდოს ინფორმაცია, რა რაოდენობის ბუნებრივი აირი შემოდის საქართველოში, რა რაოდენობის ბუნებრივი აირის იმპორტირება ხდება, არა თუ რომელ კომპანიას რამდენი შემოაქვს, არამედ ზოგადად რაოდენობაც არის გასაიდუმლოებული. შესაბამისად, ერთადერთი რის მიხედვით ჩვენ შეგვიძლია ვიცელოთ, არის ხარჯებიდან გამომდინარე. ეს არის თანხები. გვიგზავნიან თანხებს და შეგვიძლია. ძალიან კრიტიკული არის ეს თანხები სწორედ რუსეთთან მიმართებით და დამოკიდებულება თუ შეგვიძლია რომ ამით განსაზღვროთ ნებისმიერ მიმართულებით და ეს იყოს უნდა შემაჯამებელი ნაწილი, ანუ პროცენტულად რამდენად დიდი წილი უკავია საერთო მოხმარებისა ელექტროენერგიის იქნება ეს თუ ბუნებრივი აირის მიმართულება. ბუნებრივი აირის შემთხვევაში 2022 წლის პირველ 6 თვეში 14% შეადგინა რუსეთიდან იმპორტირებული გაზში გადახდილმა თანხამ. ეს 2
Maria Burgheșu, ITFI analiticoși, că colegul este un autor, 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 este un autor,